მიყვარს დღეები, როდესაც არსად გვეჩქარება. შეგვიძლია გემრიელი საუზმე მოვამზადოთ და აუჩქარებლად მივირთვეთ ჩვენს ვერანდაზე. ვინაიდან დღეს თავის განებივრების დღეა, მარტივი და გემრიელი საუზმე მოვამზადოთ. ჩემი ფავორიტი, ლოსოსი ჰოლანდიური ყველით, რომელიც გატენილია ჰოლანდიური გაუდათი, მიკვრის ფრანკფურტერი. გახსოვთ ადრეც რომ გითხარით, მარშას ხორცპროდუქტები უკვე ყველა ორი ნაბიჯის მაღაზიაშია. იმისთვის რომ დარწმუნდეთ როგორი გემრიელი და განსაკუთრებულია, მარშა გთავაზობთ შოკ-აქციას ორი ნაბიჯის ქსელებში. კერძოდ 29 და 30 ივლისს დაგხვდებათ ფრანკფურტერსა და სოსისზე ჰოლანდიური ყველით განსაკუთრებული ფასი. ორი ნაბიჯის ყველა მაღაზიაში. მარშა არის ბრენდი, რომელსაც ვენდობი, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ უმაღლესი ხარისხის ხორცით ამზადებს თავის პროდუქტს და ყველა დეტალს და ნიუანსს აქცევს ყურადღებას. და ძალიან მიხარია, რომ მათი ხორცპროდუქტები უკვე ყველა სახლთან ახლოს არის ხელმისაწვდომი. ასე რომ არ გამოტოვოთ შოკ-აქცია 29 და 30 ივლისს ორი ნაბიჯის ქსელებში. მიყვარს დღეები, როდესაც არსად გვეჩქარება. შეგვიძლია გემრიელი საუზმე მოვამზადოთ და აუჩქარებლად მივირთვეთ ჩვენს ვერანდაზე. ვინაიდან დღეს თავის განებივრების დღეა, მარტივი და გემრიელი საუზმე მოვამზადოთ. ჩემი ფავორიტი, ლოსოსი ჰოლანდიური ყველით, რომელიც გატენილია ჰოლანდიური გაუდათი, მიკვრის ფრანკფურტერი. გახსოვთ ადრეც რომ გითხარით, მარშას ხორცპროდუქტები უკვე ყველა ორი ნაბიჯის მაღაზიაშია. იმისთვის რომ დარწმუნდეთ როგორი გემრიელი და განსაკუთრებულია, მარშა გთავაზობთ შოკ-აქციას ორი ნაბიჯის ქსელებში. კერძოდ 29 და 30 ივლისს დაგხვდებათ ფრანკფურტერსა და სოსისზე ჰოლანდიური ყველით განსაკუთრებული ფასი. ორი ნაბიჯის ყველა მაღაზიაში. მარშა არის ბრენდი, რომელსაც ვენდობი, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ უმაღლესი ხარისხის ხორცით ამზადებს თავის პროდუქტს და ყველა დეტალს და ნიუანსს აქცევს ყურადღებას. და ძალიან მიხარია, რომ მათი ხორცპროდუქტები უკვე ყველა სახლთან ახლოს არის ხელმისაწვდომი. ასე რომ არ გამოტოვოთ შოკ-აქცია 29 და 30 ივლისს ორი ნაბიჯის ქსელებში.